ცხოვრება მქონდა ერთი ოცნება რომ ჩამოსულიყავი ჩემ სამშობლოში ჩემი სამშობლოს ჰაერი ჩამესუნთქა და ეს ოცნება ავისრულე ჯერ წერ სიგნალმი ჟილებზე. სიგნალში და ჯოქსო. უკვე დავიდოთ რა ნიშნავს იყო სიგნალმი ჟილი. ვინ მისცა სიგნალმი ჟილს ეს რა? სიტყვით. აინც როგორ? მე გადავწუნა სხვას. Non nobis Domine. Non nobis. Se nomine quod gloria. თქვენ ვინ ხართ? ჯერათ ხალხის მტერი საზოგადოების ჩირკი სიჯობს მონობაში გადიდგაცებულს თავისუფლების ძებნაში მყდარი აი ეს არის ჩემი პასუხი შენს კითხვაზე ჩემო სოსო. ეს რა კარგი აზრი მომაწოდე, მასწავლებელო. ხო. I was just informed that Father Tevdori was your leader. Father Tevdori? Yes. Where did you get that from? He has admitted it himself. And the torture? Come on. What good would torture do? იქნებ აღმართსასწდი და აღმაჩაგებლია. წამით დაფიქრდი და გულში ჩაიხედე. ნეტავ სადი არე ან და რადგივლია, საიდან მოდიხარ, ვინ ახარ, რა ხარ? ჩემი გზის ბილიკებს ასე რადენდობი? შენ ალბათ იმ ცოდვილთ მოდგმიდან ჩანხარ ღმერთს რომ ვერენდობა მე კი გაგენდობე კაცი სტუმარია გზავრი წუთის სოფლის და განკითხვის დღისგან ვერ ვინ გადარჩება ღმერთი მოწყურია მართალთ დაღრილო ფლის ბნელში დაბკურულიც ნათელ ყვალად რჩება მაშ დაგლოცავ მგზავრო ბევრს ვერ შეგპირდები მე ყველა ძმის სული ღვთისთვის მიმინდვია თვალს ნოაგიჭრელებს ის ფერადი გზები წყალში რომ დგანან და ფერფლად რომ იწვიან წუხელ შორი გზიდან
სახლში ვრუნდებოდი. მეტავ სად ვიყავი? მანდა სად მივდივარ? ჩანდა ძმის სიტყვებში ტკიცად ვრწმუნდებოდი, რომ მე ამ ქვეყნისთვის მხოლოდ გზავნილი.